Გორის მუნიციპალიტეტის სკოლებში კორონავირუსის ახალი შემთხვევები დღესაც გამოვლინდა, რის გამოც სწავლების სრულად დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა გორის ღირსი მამა გიორგი მთაწმინდელის გიმნაზია, კარალეთის მეორე და ქვახვრელის საჯარო სკოლები. გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინფორმაციით, ამ ეტაპისთვის მუნიციპალიტეტის მასშტაბით დახურული 10 საჯარო სკოლა და 15 სკოლის 56 ცალკეული კლასი, რაც შეეხება მოსწავლეებისა და მასწავლებლების ინფიცირებას ჯამში ვირუსი 18 მოსწავლე და 21 მასწავლებელია დაინფიცირებული. დღეიდან სხვა დისტანციური სწავლების რეჟიმზე გადავიდა კარალეთის ნომერ 2 საჯარო სკოლა, აგრეთვე ქვახვრელის საჯარო სკოლა და კერძო სკოლა გიმნაზია. დღეს მდგომარეობით გორის მუნიციპალიტეტში მოქმედი 63 საჯარო სკოლიდან დისტანციურ სწავლების რეჟიმზე გადასულია 25 სკოლა, მათგან 10 იმყოფება სხვა დისტანციური სწავლების რეჟიმზე, მათ შორის არის ერთი კერძო სკოლა. 15 საჯარო სკოლის 50 კლასში მიმდინარეობს სასწავლო პროცესი ჰიბრიდული მოდელის მეშვეობით.